ვემზადებით სტარტისთვის. ელვა მაკკვინი, ჯეკი იქსი, კლაუდიო ვალსეკი, რომელი მათგანი შევა პირველი მოსახვევში. აქ მცირე გადასაუბრება ერთმანეთში, Mind Games-ი მიდის აქ სტარტის ეპიზოდამდე და 5 წითელი გვექნება ძალიან მალე, რომელსაც რა თქმა უნდა, ლიო წარუძღვება. ნუ ნახოთ, ვალსეკი თუ მაკკვინი, რომელი მათგანი შევა პირველი მოსახვევში, თუმცა არ დაგვაუცნეს უკანა პილოტები, რომლებიც გამოჩნდნენ 5 წითელი მწვანე დავიძარით. მაკკვინი ვალსეკის წინააღმდეგ, ჯეკი იქსიც აქვეა, უკანა რიგებში არის ბრძოლა. ეს ალპინის პილოტი არის, რომელიც გამოვარდა, თუმცა შავმა მანქანამ ისევ ჩაუქროლა ყველას. ვალსეკიმ დაკარგა იქ თითქოს პოზიციები ელვა მაკკვინის მსგავსად, მაგრამ აი აქ როგორ იგერიებენ ერთმანეთის შეტევას. ეს არის საინტერესო პირველ მოსახვევში ვინ შევა პირველი და ვალსეკი ჯერჯერობით კარგია. ვალსეკი ინტერვიუებში ვართ, ვალსეკის მიჩვეული, აი ასეთი კარგი სიარული თუ შეეძლო კლაუდიოს ნამდვილად არ გქონდა ბორტოლეტო გამოვიდა. ემზადება, გამოსასვლელად ცოტა დაზიანებულია მისი ზაუბერი, აქ ვალსეკი ლიდერობს მოასფალტებულ ტრასაზე. აღარ არის მოასფალტებული, გადავიდნენ ხრესზე, სადაც ხელოვნური განათებების ფონზე უწევთ ეს დუელი. ეს არ ვიცი ვალსეკის ბაბუა ალბათ, რადგან ძალიან ჟანგიანი მანქანით არის გამოსული ტრასაზე და ბოქსებს ვინ მიაშურებს პირველი აი ეს ურა ჩაუქროლა გარე ტრაექტორი და შემოუარა ვალსეკის ელვა მაკკვინმა. თუმცა არ ნებდება, მაინც არ ნებდება აქ ვალსეკი, რა თქმა უნდა, აქ რამხელა ნახტომი გააკეთა. როგორც ერთმა, ასევე მეორემ და მთელი პელეტონი ასე ფრინავი ხალიჩასავით მიყვება მას. ნახოთ მოასფალტებულ ტრასაზე ვალსეკი თუ დაიბრუნებს თავის უპირატესობას, კი ბატონო, გააქტიურებული DRS-ის ფრთით მიყვება, ჩაუქროლა თელ ქარავანს კლაუდიო ვალსეკი. მონაკოს გვირაბი იყო თუ არ ვწდები ეს და კი ბატონო ვირაჟითაც ძალიან კარგად ჩანდა.